ათობით პალესტინელი კი ორი თანამოქალაქის დაკრძალვის ცერემონიას დაესწრო, რომლებიც ღაზის სექტორის საზღვართან ებრაელმა ჯარისკაცებმა დაცხრილეს. ისრაელის სამხედრო უწყების განცხადებით სამხედროებმა მოძრაობა ჰამასის სამ წევრს მას შემდეგ გაუხსნეს ცეცხლი, რაც ისინი საზღვარზე ასაფეთქებელი მოწყობილობების დამონტაჟებას ცდილობდნენ. დაღუპულთა ნათესავების თქმით კი სამივე მათგანი მეთევზე იყო და მათი იარაღი არ ჰქონდათ. დაკრძალვის ცერემონიას პალესტინის გათავისუფლების ეროვნული ფრონტის მებრძოლებიც ესწრებოდნენ. ებრაელ სამხედროებსა და ჰამასის მებრძოლებს შორის შეტაკებები ხშირია. ისრაელის შეიარაღებული ძალების განცხადებით გასულ წელს ღაზის სექტორის საზღვარზე 100-ზე მეტი ინციდენტი დაფიქსირდა.